ძველი ტელეფონი, ძველი ხმები, ძველი გემო, ძველი ფერი, ძველი სურნელი, ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო. რადიო იმედის ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო. ღია ეთერში დაგიბრუნდით მიშა და ნინო ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. გეტყვით, რომ სულ რამდენიმე დღის წინ პარაძიუდოში მსოფლიო თასის გათამაშება გაიმართა 24-25 მარტი თარიღები და ასევე გეტყვით, რომ საქართველოს პარაძიუდოს ნაკრების ანგარიშზე 7 მედალია, აქედან 3 ოქროს, 2 ვერცხლის, 2 ბრინჯაოს და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან ერთ-ერთი ოქროს მედალოსანი, გამარჯვებული ჩემპიონი თბილისი 2025 მსოფლიო თასის საბა ბაღდავაძე და საქართველოს პარაძიუდოს ნაკრების მწვრთნელი ლევან ქოჩიევი. მოგესალმებით. ბატონ საბა, ბატონ ლევან, გილოცავთ და ქალბატონ ნინო, თქვენც გილოცავთ, იმიტომ რომ თქვენი ერთი გუნდის გამარჯვებაა და მე რამდენად არის ხოლმე რომ ჩვენ ამ გამარჯვებებზე ვსაუბრობთ და დიდი მადლობა მოსვლისთვის და საბაზე მინდა ერთი შეკითხვა დავსვა, აი გამორჩეული საბა ბაღდავაძე G1 კატეგორიის ოქროს მოპოვება რას ნიშნავს ეს, აი ჩვენ მსმენელებს რომ განვუმარტოთ რა სირთულეებთან არის ეს დაკავშირებული და რა კარგია რომ ჩვენ ეს ამ კატეგორიაში გვყავს ჩემპიონი. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს ერთგულ მსმენელს და მაყურებელს. გილოცავთ ამ გამარჯვებას. რა თქმა უნდა, მთელი ქვეყნის გამარჯვება. თბილისის მსოფლიო თასი 20-25-ის დასრულდა ტრიუმფალური შედეგით, ავიღეთ 3 ოქროს, 2 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალი. შემთხვევით ვისარგებლებთ და კიდევ ერთხელ მივულოცავ თქვენი ეთერით ჩვენ მედალოსნებს. რა თქმა უნდა. და მადლობას ვუხდი თითოეული ტკივილისთვის, თითოეული წამისთვის და თითოეული ჩვენი განცდებისთვის. რაც შეეხება დიახ თქვენს კითხვას, ჩვენი შედეგები, დიდი გუნდი გვყავს, ძალიან წარმატებული გუნდი გვყავს და ეს მედლები სულ ითვლებოდა ჯერ ორი კატეგორიის მცირე მხედველების ანგარიშზე იყო. და სამწუხაროდ ეს საბედნიეროდ ეს სამწუხარო ფაქტი დავამსხვრიეთ და გვყავს უკვე ჯ1-ში. ისეთი წარმომადგენელი, რომელიც არის საბა და მარტო საბა არა, ბოლო სამი შეჯიბრია უკვე. ბატონო. ასტანის გრან-პრი იყო, სადაც საბა გვყავდა წაყვანილი და ჩემპიონი გახდა, იქაც ოქროს მედალი აიღო. მერე იყო გერმანიის ტურნირი, ღია ტურნირი, სადაც ახალი ჯ1-ები გვყავდა წაყვანილი, უსინათლო სპორტსმენები და იქიდანაც ორი მედალი ჩამოვიტანეთ. და მესამე შიობრიშვილმა აიღო. კი ბატონო. მეორე ადგილი ვერცხლის მედალი და რამინე ყიფშიძემ ბრინჯაოს მედალიც დაეუფლა. ეს მესამე შეჯიბრია უკვე, სადაც საბამ ოქროს მედალი აიღო ამ მსოფლიო თასზე და საყურებლად ერთ-ერთი თვალსაჩინოდ გამოსარჩევი იყო საბას გამოსვლა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან რთული ბადე დაუჯდა. დიახ. პირველივე შეხვედრაში შეხვდა მოქმედი მსოფლიოს ჩემპიონი ყაზახი. მეორე შეხვედრა ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ წარმატებით დასრულდა. მეორე შეხვედრა იყო რუს სპორტსმენთან, რომელიც მსგავსი ფაქტი არასოდეს არ დაფიქსირებულა არც პარაძიუდოში და არც ტიპიურ ძიუდოში. ერთ წამში მოიგო. დიახ. რას ეს აღსანიშნავია და ფინალში თურქი სპორტსმენი დაამარცხა, საკმაოდ გამოცდილი, ტიტულოვანი. და დაეუფლა ოქროს მედალს. ლევან, მე მახსოვს თქვენ რო გვესტუმრეთ ჩვენ რამდენიმე წლის წინ, თქვენ თქვით რომ ძალიან მაგარი ბიჭი მყავს. ალბათ სწორედ საბას არა მხოლოდ საბა არის ამ გუნდში წეღან აღვნიშნე უკვე მედლები აქამდე არ ქონდა და ძალიან ცუდი იყო, აი ესე რომ ვთქვათ, ჟარგონულად ჩამოკიდებული ვიყავით. მესმის. ამ ჯ2-ზე მცირე მხედველებზე მართლა ვარსკვლავური გუნდი გვყავს. ნამდვილად. ძალიან მაგარი. ჯერ რა დღის მსოფლიო თასის ფინალში ორი. ჩვენი უმაგრესი სპორტსმენი გიორგი ქალდანი და ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად ქართული ფინალი საოცრება რო შეხვდა ერთმანეთს. ქართული ფინალები იყო ხო. ამაზე ვისაუბრებთ ცოტა ხანში აუცილებლად და მინდა საბას ვკითხოთ ეხლა. საბა, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა, ეხლა ოქროს მედალოსნობა, ეს ძალიან სერიოზული განაცხადია, თუნდაც ამის უკან ხო დგას დიდი შრომა. თქვენი, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა და კიდე გილოცავთ. და თქვენს უკან დგანან მწვრთნელები, დგანან ხო მთელი გუნდი იქ ექიმები, პარალიმპიური კომიტეტი. ანუ და ზოგადად ხო, აი მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ შედეგთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობის პრინციპი, როგორ მუშაობთ, როგორ ვარჯიშობთ და რა იყო თქვენთვის თბილისი 2025-ზე ოქროს აღება, ჩემპიონის ტიტულის მოპოვება? ძალიან ბედნიერი ვარ პირველ რიგში ამ წარმატებით და ეს წარმატება არ მეკუთვნის მხოლოდ მე, ეს წარმატება ეკუთვნის მთელ საქართველოს და მინდა მიულოცო ყველა თითოეულ მოპოვებული მედალი. რაც შეეხება ამ ყველაფერს, მართლაც რომ ძალიან ბევრი შრომა გავწიეთ მე, ჩემმა მწვრთნელმა ამ ყველაფრისთვის, მთელმა გუნდმა. თუმცა იმასაც ვაცნობიერებთ, რომ კიდევ უფრო მეტი გვაქვს დაშრომი, რადგან ჩვენი მიზანი ოლიმპიური ოქროა და გვჯერა, რომ ღვთის შეწევნით, რა ჩვენი ძალისხმევით ამას აუცილებლად მივაღწევთ. ამასთან მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში დაგვიდგა პირველ რიგში პარასპორტის განვითარების ფედერაციას, ბატონი რატი იონათამიშვილი დაწყებული, ყველა იმ ადამიანით დამთავრებული, ვინც თუნდაც ერთხელ მაინც მოვიდა და წარმატება უსურვებია ჩვენთვის, რადგან მათი გულშემატკივრობა ჩვენთვის მოტივაციის მომცემია, ასე რომ გვიგულშემატკივრეთ საქართველო, ჩვენ ერთად შევძლებთ კიდევ უფრო მეტი წარმატების და გამარჯვების მოპოვებას. კი ბატონო, და აი რაც შეეხება ამ გუნდს, მართლაც საქართველოს პარალიმპიური კომიტეტი და ეს არის ერთი ძალიან დიდი ოჯახი და ამ ოჯახის უკან აუცილებლად ალბათ უნდა აღვნიშნოთ, რომ დგას სახელმწიფო, თუნდაც ის, რომ ქვეყანაში უკვე მერამდენეჯერ ტარდება უმაღლესი რანგის ტურნირი, ეს არის დიდი განაცხადი და ეს არის ხო იმის მამათითებელი, რომ პარასპორტი უმაღლეს დონეზეა საქართველოში განვითარებული. აი ამაზე რას გვეტყვი ლევან, როგორც მწვრთნელი რას ფიქრობ? ამაზე თვითონ ტურნირის ხარისხზე აქ უკვე მთლად შეგვიძლია საუბარი, მაგრამ რადგან დრო ისე გვაქვს, მოკლედ ვიტყვი, რომ როგორც გნებავს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენ პარალიმპიურ კომიტეტს, ბატონ რატის, ჩვენ თბილისის პარაცენტრის განვითარების უფროს ლაშა და შალვა მაისურაძეებს, რადგან ჩემი სპორტსმენები მაქსიმალურ კომფორტში არიან იმისთვის, რომ მაღალი სინჯის მედლები მოვიპოვოთ და მომავალ პარაოლიმპიადაზე მინიმუმ ეს შედეგი გავაუმჯობესოთ, რაც იყო პარიზის პარაოლიმპიურ თამაშებზე. კი ბატონო, და როდესაც შედეგის გაუმჯობესებაზე საუბრობთ, რა შედეგი არაჩვეულებრივია, ხო, მაგრამ სავალი გზა არ არის იოლი, ხო, ძალიან დიდი შრომაა ჩადებული. ეს იქნება შეკრებები, ეს იქნება სხვადასხვა ტურნირებზე წასვლა, ანუ ამას ყველაფერს უზრუნველყოფს საქართველოს პარალიმპიური კომიტეტი, რა თქმა უნდა, და ასევე თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრი ჩართულია ამ ყველაფერში. და აი ეხლა უკვე მოსამზადებელი ეტაპი როგორია შემდეგი ტურნირისთვის. საბა, ზოგადად არის ხოლმე, რომ როდესაც ახლა ჩემპიონი ხდება ადამიანი, შეიძლება ცოტა ხანს დასვენებაც უნდოდეს. ან აი ფსიქოლოგიური ფაქტორები მაინტერესებს. თავში არ უნდა გამორიცხული. არა, ნუ ეს რა თქმა უნდა, ანუ მოშვების უფლებას აძლევთ თუ არა საკუთარ თავს და ემზადებით თუ არა უკვე ეს შემდეგი ტურნირისთვის, რომელიც მაისში გაიმართება, ხო? საკმაოდ რთულია დიდი ხნის განმავლობაში სხეულს ტონუსში ამყოფო, რის გამოც არის ტრანვები. მაქსიმალურად ვცდილობ ამას გვერდი ავარიდო, მაგრამ თვე ნახევარში მსოფლიო ჩემპიონატი ვაქვს და ამისთვის აუცილებლად მოვემზადები და ვფიქრობ, რომ იგივე შედეგი უნდა გავიმეოროთ, ოქრო უნდა ავიღოთ. რაც შეეხება მთელ გუნდს, J1 კატეგორიაში, საკმაოდ რაც უფრო მეტი არის ზოგადად გუნდში ხალხის რაოდენობა, მით უფრო ძლიერია გუნდი, რადგან ერთმანეთს ვაძლიერებთ. ამიტომ მნიშვნელოვანია სხვა J1-ები, აი უსინათლო გოგონები, ბიჭები დავაინტერესოთ ამ სპორტით და მოვიდნენ ჩვენთან. თუ ახლა ჩემს ყველაფერს ისმენენ, მინდა მიმართო მათ, რომ ვიცი რამდენად რთულია ამ ყველაფრის დაწყება, მაგრამ ეს არის შანსი გაიუმჯობესოთ საკუთარი ცხოვრება და. მერწმუნეთ, ძალიან მაგარ ნაბიჯს გადადგამთ ამ ყველაფრით და ბოლო სურვილი იქნება, შეგიძლიათ დაგვიკავშიროთ მე, ბატონ ლევანს. ლევანი ქოჩიევი არის ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი, ერთ-ერთი საუკეთესო მწვრთნელი, ვინც შეიძლება ოდესმე გაიცნოთ. ასე რომ სიამოვნებით მოგესალმებით ჩვენ დიდ სპორტულ ოჯახში. აი ვამაყობ, როდესაც პარასპორტსმენები მოდიან, როგორ ეტყობათ გუნდურობა, როგორ ეტყობათ გვერდში დგომა მწვრთნელებთან ურთიერთობა, თანაგუნდელებთან ურთიერთობა და მე მართლა ვამაყობ, რომ ხშირად ხართ ჩვენი სტუმრები და მართლა გილოცავთ თქვენ გუნდს ყველას და სამაგალითო ხართ, სამაგალითოა თქვენი ჩემპიონობა, სამაგალითოა თქვენი წარმატებები და სამაგალითოა თქვენი ერთმანეთთან გვერდში დგომა. აი ეს არის ხშირად ვიმეორებ ამას, როდესაც თქვენ ბრძანდებით ჩვენი სტუმრები, მაგრამ ესო არა ვთქვა, მე არ შემიძლია. უნდა თქვა, რა თქმა უნდა, ლევან, და აუცილებლად ვისაუბრებთ კიდე ქართულ ფინალზე, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ამაღელვებელი იყო. თუმცაღა მანამდე კიდევ ერთხელ მოდით ჩვენ მსმენელს და მაყურებელს ვუთხრათ, რომ თბილისი 2025-ში პარაძიუდოში საქართველოს პარაძიუდოს ნაკრების ანგარიშზე 7 მედალია. აქედან საბა ბაღდავაძე ჩვენთან სტუმრად არის, ოქროს მედლის მფლობელი, გიორგი ქალდანი ჩემპიონი, ზვიად გოგოჭური ოქროს მედლის მფლობელი, ზურაბ ზურაბიანი ვერცხლის პრიზიორი, რევაზ ჩიკოიძე ვერცხლის მფლობელი, ლაშა ყიზილაშვილი და ბაჩუკი შელია ბრინჯაოს პრიზიორები. საოცარი შედეგია მართლა, ბრავო თქვენ ყველას. საოცარი შედეგია და რაც შეეხება ქართულ ფინალს, მინდა გითხრა ლევან, რომ ზურაბ ზურაბიანი. კი ბატონო, იმ მომენტში დარბაზი იყო გარინდული. ზოგადად ეხლა ვიცით, როცა ტურნირები ჩატარდება, დარბაზი ყოველთვის ხმაურობს, ხო და ეს იყო რაღაც საოცარი შეხვედრა. ჯერ სამწუხარო ფაქტებით დავიწყებ, რომ დასანანი შეხვედრები წავაგეთ 91 კილოში, თითქმის მოგებული შეხვედრა, ნახევარფინალური შეხვედრა ბაჩუკი შელია მიიყვანა ბოლომდე, მაგრამ რაღაცა მომენტში სამწუხარო შეცდომა დაუშვა და ეს ხელი, ეს ოქროს შანსი ხელიდან გავუშვით და რევაზ ჩიკოიძეს ფინალი. კი. იგებდა შეხვედრას და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ დავმარცხდით. რაც შეეხება ჩვენს ქართულ ფინალს და მანამდე 95 კილოში ორი მედალი ავიღეთ. დიახ. ზვიად გოგოჭური. კი ბატონო. რომელიც ესეთ ფორმაში ალბათ არავის არ უნახია ისე გამოიყურებოდა და ისე ასპარეზობოდა და ვულოცავ მას კიდევ ერთხელ და ლაშა ყიზილაშვილი, რომელიც ბრინჯაოს მედალი გაისაკუთრა. ნუ ზვიადი გოგოჭური მოგეხსენებათ არის პარალიმპიური ჩემპიონი, არის მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი და ძალიან დიდი დონე აქვს პარასპორტში, აი ძალიან და მინდა რომ უსურვო წარმატება. კი ბატონო. აქაც კონკურენცია არის ამ წონით კატეგორიაში -95 კილოში. და ეხლა რაც შეეხება ჩვენ ფინალს. ფინალს. სვანურ ფინალს. სვანურ ფინალს. უი ხო, მეგობრულ ფინალს. ქალდანი და ზურაბიანი. დიდი ხანია მეგობრობენ, დიდი ხანია ერთმანეთს იცნობენ. რავი, თითოეულ ჩვენთაგანი ამაყი ვიყავით მაგათ ფინალს. მართლაც დარბაზში იყო ერთი გულშემატკივარი, არც ერთი გულშემატკივარი, არც ერთ არ გულშემატკივრობდა და აი ლამაზი სანახაობა იყო. და ლევან, თქვენ არ გამოხვედით, მე მივაქციე ყურადღება. ანუ ამ დროს როცა ქართული ფინალია, მწვრთნელი არ გამოდის, ხო? არა. ისე მწვრთნელის რეაქცია ცოტა ისეთია. დიახ, არა, არ გამოსულა. არ არის შესაშური ნამდვილად ამ შემთხვევაში. ჩვენთვის პირადად რომელი მოიგებდა, მნიშვნელობა არ ქონდა. მაგრამ ამ შეხვედრაში გამარჯვება მოიპოვა გიორგი ქალდანმა, ვულოცავ მას და მომავალში ზურაბს უსურვებ. რა თქმა უნდა. ოქროს მედალს. კი და იცით რა, ესეთი მშრომელი სპორტსმენები იშვიათად არიან. ნამდვილად. და ეს შრომა უფასდებათ. დიახ. მიხარია, რომ დიახ და იცით რას მივაქციე ყურადღება, ანუ გულშემატკივრებში ინა ქალდანი იყო გიორგის მეუღლე და ნუ სანამ ეს ქართული ფინალი გაიმართებოდა, რა თქმა უნდა, ინა ისე გულშემატკივრობდა, ხო, და ქართული ფინალი რო დაიწყო, ინას სხვა, აი იყო გასუსული, გარინდული, აი ეს უკვე სხვა მოტივი, ორი სიტყვით შეიძლება, ინა არის ჩვენი ქართული პარაძიუდოს ვარსკვლავი. ვარსკვლავი. ქალი ვარსკვლავი, კი. უდიდესი ტიტულებით არის ევროპის ჩემპიონი, არის ევროპის პრიზიორი, სხვადასხვა სინჯის მედლები აქვს, მსოფლიოს პრიზიორია, ორგზის პარალიმპიური პრიზიორია და სამწუხაროდ ოლიმპიური თამაშების შემდგომ ოპერაცია გაიკეთა და სამწუხაროდ ამ ტურნირზე ვერ მიეღო მონაწილეობა. თუმცა იმედს ვიტოვებ, რომ მალე უკვე კი, აი ერთი ოჯახებით არიან, ოჯახიც კი ამასთან არის დაკავშირებული, როგორი მინდა ვუსურვო მალე გამოჯანმრთელება და ჩვენც ასევე გიერთდებით. დაბრუნება დიდ სპორტში. კი, დაბრუნდება და თან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად დაბრუნდება. რაღა თქმა უნდა. კი ბატონო. და თავის უმაგრეს შვილს მინდა კიდე ეს გამარჯვება მიულოცო, რა ღირს ის, რომ უკვე ოჯახში სამი პარალიმპიური მედალია. კი ბატონო, მომავალში მინდა ვუსურვო ოქროს მედალი. ოქროს მედალი აკლია მათ გულაბას. და იქნება, დარწმუნებული ვარ და ზოგადად აი ისე მინდა ამ თემას მივუბრუნდე, რომ ეს ძალიან დიდი შრომა დევს ამ ყველაფრის უკან, როდესაც გულშემატკივრობთ და უკვე თან შეჩვეული ვართ, ხო, გულშემატკივარი მაღალი სინჯის მედლებს, ველოდებით ოქროს, ვერცხლს, ბრინჯაოს, თუმცა ეს ასე ადვილი არ არის, ხო? და ვინც ამაში კარგად ერკვევა, რა თქმა უნდა, ესმის, ვინც არ ერკვევა, ხო? ნინო, როგორი სპეციფიკაა, ეს გასათვალისწინებელია. ხო, როგორი რთულია და როგორი სამაგალითოა, როგორი მაგალითი ხართ თქვენ ყველა სხვა ადამიანისათვის, ვისაც ჯერ კიდევ არ გადაუწყვეტია თავისი თავი სპორტთან დააკავშიროს. რამდენი ნიჭი და რამდენი ნიჭიერი ადამიანი კიდევ ელოდება თავის მწვრთნელს. კი, რა თქმა უნდა, ეს უნდა რამოდენიმე კვირის უკან, ალბათ 2-3 კვირის უკან, კიდე ქართული ფინალი გაიმართა პარაფარიკარობაში და კი ბატონო, ეს იყო გვანცა ზადიშვილი და ნინა თიბილაშვილის შეხვედრა. მინდა ვისარგებლო და მათ მიულოცო ეს წარმატებები და ჩვენ ძალიან გვახარებს და გვაძლიერებს ჩვენი პარალიმპიური ათლეტების კი ბატონო და შედეგები. რა თქმა უნდა და აი ხა მიულოცო მათ მწვრთნელს ბატონ მალხას კი ბატონო და მწვრთნელებს პარალიმპიურ კომიტეტს. პარაძიუდოს მსოფლიო თასს ირმა ხეცურიანი ესწრებოდა, ანუ და ეს ჩვენთვის მოტივაცია სიხარული და აი ამან კარგ განწყობით ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. შედეგზე აისახა ეს ამიტომ ვამბობთ, ეს ერთი ოჯახია. კი, ნამდვილად. და ამიტომ გაქვთ თქვენ ესეთი წარმატებები და თან მე მომწონს აი თქვენი თავმდაბლობა, თქვენი აი როგორ ისი აი გვერდში დგომა, ამის გარეშე არ წარმატების მიღწევა შეუძლებელია, მე ესე ვფიქრობ და დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ამისთვის ყველას. ნინო, რაც შეეხება ჩვენ შეჯიბრს. შეჯიბრს, რა თქმა უნდა, მოსამზადებელ ეტაპს, აი ეს მაინტერესებს, რას აპირებთ? ჯერ ორი სიტყვით ვიტყვი, ეს შეჯიბრი რომ ძალიან კარგად ჩატარდა. დაიმსახურა მოწონება და სექტემბერში კიდე იგეგმება საქართველოში ერთი დიდი შეჯიბრი ევროპის ჩემპიონატი პარაძიუდოში კონკრეტულად. კი ბატონო. და ეს ძალიან სასიხარულოა და მინდა ჩვენ სამინისტროს, ქალაქს, მერს, მთლიანად მერიას და ჩვენ კომიტეტს მადლობა გადაუხადოთ აი ამ დიდი აი ესე უნდა განვითარდეს სპორტი. აი ამ კუთხით თუ არ მიუდექით, აი ამ დიდი შეჯიბრებები თუ არ ჩატარდა, აქ ვლინდება მომავალი ჩემპიონები უკვე, კი, რა თქმა უნდა. წელს თუ იყო მაგალითად 10 მონაწილე, მომავალ წელს უნდა იყოს 15, აუცილებლად იქნება. ეს არის პიარი ჩვენი. რა თქმა უნდა. ჩვენი პარაძიუდოისტების, უსინათლოების და შარშან საბამ ერთი თვის მოსული იყო, თვენახევარი იყო, რაც ვარჯიში დავიწყეთ, მაგრამ ვუთხარი კომიტეტში უფროსობას, რომ გამოვიყვანოთ, ისწავლოს შესვლა, გამოსვლა, რა დონეზე უნდა მოემზადოს და აი ამ შედეგზე გავლენა იქონია. რა თქმა უნდა. ნახა თავის მეტოქეების ძალა, იმის და მიხედვით დაიწყო ვარჯიში, დაიწყო და აღარასდროს აღარ გაჩერდება. რა თქმა უნდა. და სანამ ან მოსამზადებელ ეტაპზე ისაუბრებთ ლევან შემდეგი ტურნირის, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ თბილისი 2025 ორგანიზებული იყო საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის მიერ, მხარდამჭერები საქართველოს სპორტის სამინისტრო, თბილისის მერია და ზოგადად, რა თქმა უნდა, ის რომ პარასპორტი ამ დონეზეა განვითარებული ჩვენს ქვეყანაში, სახელმწიფოს გარეშე შეუძლებელი იქნებოდა, ხო? გასაგებია, ეს დასტურია იმისა, რომ სახელმწიფო ჩართულია ამ პროცესში თავიდან ბოლომდე. წინ გვაქვს ეხლა ასტანაში მსოფლიოს ჩემპიონატი, რის მზადებაც უკვე დღეს დავიწყეთ. დღეს კი, დღეს ვივარჯიშეთ უკვე. ანუ ვარჯიშიდან მოხვედით აქ კიდევ? არა, ჩვენ ცოტა ადრე ვივარჯიშეთ, 7 საათზე ვივარჯიშეთ. და ადრე ვიწყებთ, ხო. და დაწყებულია უკვე მომზადება. ორ რიცხვში დავიწყებთ შეკრებას ბაკურიანში, გავივლით ფიზიკურ შეკრებას, მერე ჩამოვალთ თბილისში გავაგრძელებთ ვარჯიშებს, დასკვნითი მოსამზადებელი შეკრება იგეგმება თბილისში, ბოლო ეტაპი არის და შემდეგ გავემგზავრებით. 13-15 მაისში იქნება ჩვენი ასპარეზობა. ბოლო 15-ში იქნება გუნდური პირველობა, რაც ძალიან კარგი იქნება. ჯერ ერთი სპორტსმენი უკვე დაგვემატა ისეთი, რომ ანგარიშის გასაწევი ძალაა და ეს ხელს გვიშლიდა ჩვენ მედლის აღებაში გუნდურში. ევროპაზე გვაქვს სამჯერ ბრინჯაოს მედალი აღებული გუნდურში, მაგრამ მსოფლიოს ჩემპიონატზე სულ ცოტა გვაკლდება და აი საბას ძალა, კიდე იქ რამოდენიმე უსინათლო სპორტსმენი გვყავს, ჯერ ერთი სპორტსმენი და ვფიქრობ, რომ ამ გუნდურ მსოფლიოს ჩემპიონატზე კარგად გამოვალთ და ამისთვის ვემზადებით. წარმატებებს გისურვებთ. საბა, რამეს ხომ არ დაამატებდით? მადლობა თქვენ. ბოდიში. ძალიან გამოგვრჩა. მწვრთნელებს მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს ყველას, მწვრთნელები მუშაობენ და ჩვენ ბრილიანტის ბიჭს ავთანდილ ხმიადაშვილს მინდა მადლობა გადავუხადო, ჩვენი ექიმი არის და კი ბატონო. მოგეხსენებათ ამ მოსამზადებელ პერიოდში უამრავი ტრავმებია, უამრავი. და კარგად გაართვა თავი, მადლობა მინდა გადავუხადო მას და ყველას. მადლობა ყველას. ეხმარება გუნდის მომზადებაში. ამ დიდ ოჯახს. მადლობა ლევან და საბო რომ მობრძანდით და საბას მინდა წარმატებები უსურვო და დარწმუნებული ვარ რომ შემდეგი შეჯიბრი ძალიან წარმატებულად ჩაივლის და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიამაყებთ თქვენი გამარჯვებას. არაერთხელ გაგვახარებთ, არაერთხელ მსოფლიოში მაღალი რანგის ტურნირებზე ქართული დროშა აიწევა, ჩვენი ჰიმნი გაჟღერდება. დიდი მადლობა წარმატებები. ჩვენი।